რა თქმა უნდა უკრაინის თემაზე ვსაუბრობთ კიდევ მომდევნო საათნახევრის განმავლობაში. ჩვენი ჟურნალისტები ამ წუთებში რეპორტაჟების მონტაჟის პროცესში არიან და გადაცემის მსვლელობისას ბევრ საინტერესო თემას ნახავთ, ასევე შემოგვერთება სტუმარი. უკრაინაში შეჭრის გამო დასავლეთი რუსეთს ფინანსურ და ეკონომიკურ სანქციებს უწესებს. სამიზნეა როგორც რუსეთის ფინანსური ინსტიტუტები, ისე ბიზნეს და პოლიტიკური ელიტა. რა ეკონომიკური ზეგავლენა ექნება ამ სანქციებს რუსეთზე და როგორ აისახება ის თავად ევროკავშირის ეკონომიკაზე? სპეციალისტების შეფასებები მოისმინა მარია მოშნევა, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. მარია, მას შემდეგ რაც სანქციებზე დაიწყო ლაპარაკი, საზოგადოების დიდ ნაწილს აინტერესებს რეალურად რა ეფექტი ექნება ამას, კონკრეტულად რა სანქციებზეა საუბარი და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ყველა ფიქრობს, რომ ეს ვერ შეაჩერებს რუსეთს, ეს არ იქნება ხანმოკლე, არის საკმაოდ ხანგრძლივ პერსპექტივაში რაღაც შედეგები და ზოგადად დიდი არაფერი გაკეთებულა. აი ახლა ჩვენს მაყურებელს უთხარი შენ, რეალურად რა სანქციებთან გვაქვს საქმე? ირაკლი, თავდაპირველად რუსეთის მიმართ დაწესებულ სანქციებზე ერთგვარი სკეპტიკური დამოკიდებულება იყო და მოსახლეობის დიდი ნაწილი, მათ შორის მეც, ვფიქრობდით, რომ დროის მოკლე მონაკვეთში რუსეთს არ მიადგებოდა ისეთი ზარალი, რაც აიძულებდა პუტინს შეეწყვიტა ომი უკრაინაში. თუმცა დღევანდელი მდგომარეობით შეგვიძლია ვთქვათ, რომ რუსეთი ახლა სრულ იზოლაციაში ექცევა, რაც პირველ რიგში მის ეკონომიკას აზარალებს, თან იმდენად, რომ შესაძლოა ქვეყანა გარკვეული დროის შემდეგ, როგორც ეკონომიკის ექსპერტები ვარაუდობენ, დობენ დეფოლტის წინაშეც კი დაგდგეს. სანქციების ორი პაკეტი დაამტკიცეს უკრაინაში რუსეთის აგრესიასთან დაკავშირებით ევროკავშირის ქვეყნებმა. ისინი რუსეთის ეკონომიკის სხვადასხვა სფეროს ეხება, განსაკუთრებით კი საფინანსო სფეროს აზარალებს. ასევე შემოღებულია პერსონალური სანქციებიც, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია პირადად რუსეთის პრეზიდენტის ვლადიმერ პუტინისა და სერგეი ლავროვის საგარეო საქმეთა მინისტრის წინააღმდეგ. დაყადაღდა მათი აქტივებიც ამერიკის შეერთებულ შტატებში, ევროკავშირში, დიდ ბრიტანეთსა და კანადაში. ასევე რუსეთის პარლამენტის ყველა წევრს აეკრძალა ევროკავშირის სახელმწიფოებში შესვლა. ევროკავშირის ქვეყნებს ვეღარ ესტუმრება საგარეო საქმეთა სამინისტროს პრესმდივანი მარია ზახაროვაც. ევროკავშირმა შეწყვიტა ყველა რუსული ავიაკომპანიისთვის მიქირავებული ავიალაინერების ლიზინგი და 28 მარტამდე ავიალაინერების დაბრუნება მოითხოვა. საუბარია რუსული კომპანიების ფლოტის დაახლოებით 50%-ზე და ამას შესაძლოა რუსეთში ავიამიმოსვლის ნაწილობრივ პარალიზებაც გამოიწვიოს, მით უმეტეს, რომ ყველა რუსულ ავიაკომპანიას აეკრძალა ფრენა ევროკავშირის საჰაერო სივრცეში. ყადაღა დაედო რუსეთის ცენტრალური ბანკის აქტივებს ევროკავშირსა და ამერიკის შეერთებულ შტატებში. გლობალურმა საბანკო გადარიცხვების სისტემამ SWIFT-მა შეწყვიტა სანქცირებული რუსული ბანკების მომსახურება. ეს არაა სრული ჩამონათვალი იმ სანქციების, ირაკლი, რომელიც დამტკიცებულია რუსეთის წინააღმდეგ და ახლა მოვისმინოთ ეკონომისტების აზრი, რა ფასს გადაიხდის რუსეთი ომისთვის. რუსეთზე სანქციებს აქვს როგორც მოკლევადიანი, ასევე საშუალო და გრძელვადიანი ეფექტი. მოკლევადიან პერიოდში ეს არის რუბლის გაუფასურება, ცალკეული ღონისძიებების შეწყვეტა რუსეთში, რომელიც არამარტო სპორტული, მაგალითად იგივე ჩემპიონთა ლიგის ფინალის მოხსნა, ეს არამარტო სპორტული ღონისძიება, აქ უზარმაზარი ფინანსური რესურსია ჩადებული, რომლის ამოღებასაც წესით შესაბამისი ინვესტორები ვარაუდობდნენ. ცალკეული რუსი მილიარდერების თუ არამარტო მილიარდერების, არამედ მთავრობის წევრების და მათთან დაახლოებული პირების ანგარიშების გაყინვა, ეს უკვე ისეთი საშუალოვადიანი დარტყმა, რომელიც ამ კონკრეტულ პირებს შეუზღუდავს შესაძლებლობას, რომ დასავლეთის ქვეყნებში მიმოგზაურონ, აკეთონ ბიზნესი. ხოლო გრძელვადიანს რაც შეეხება, აქ უკვე საუბარია თუნდაც იგივე რუსეთის ცენტრალური ბანკის აქტივების გაყინვაზე, რომელიც რუსეთს დიდად დააზარალებს როგორც მოკლევადიან, საშუალოვადიან, ასევე გრძელვადიან პერიოდში, იმიტომ რომ მათ თავიანთი რესურსის გამოყენების შესაძლებლობა არ ექნება. რუსეთში არჩელებო პირველი ტიპის უსწრაფესი პროცესი წავიდეს, ეს არის ინფლაცია. ინფლაცია ავტომატურად გულისხმობს, რომ ძველი ადამიანის ცხოვრება ძვირდება, ანუ პროდუქცია უძვირდება. დღევანდელ ვითარებაში არსებულ რუსეთს ძალიან გაუჭირდება მინიმუმ ორი მიზეზის გამო ინფლაციასთან ბრძოლა. პირველი და უმთავრესი ეს არის, რომ რუსეთის მთავარი საფინანსო ინსტიტუტი, ანუ ეროვნული ბანკი, ასე რომ ვთქვათ, ჩვენებურა, ფაქტიურად ხდება უფუნქციო მას შემდეგ, რაც რეზერვები გაიყინება და გაიყინა. ეს ნიშნავს იმას, რომ ეროვნული ბანკი, მათი ცენტრალური ბანკი, ვერ შეასრულებს ნაკისრვალდებულებას, რასაც ქვია ინფლაციის მართვა. ანუ ის კარგავს მთელ რიგ ზემოქმედების საშუალებებს ინფლაციის მართვის პროცესს. დენად სწრაფად და ძალიან კარგი გაგებით დრამატულად ვითარდება მოვლენები, რომ გაცილებით მეტად მოსალოდნელია
დეფოლტისკენ წასვლა, ვიდრე რაიმე ნიშნით ფიქრი იმაზე, რომ ვითარება დასტაბილურდება. Როცა ვსაუბრობთ Swift-ზე, მაყურებლის გარკვეულმა ნაწილმა შესაძლოა არ იცის, რა არის Swift-ი და რატომ იყო ასეთი მნიშვნელოვანი Swift-იდან რუსეთის გათიშვა. Swift-იდან გათიშვა ნიშნავს, რომ სანქცირებული რუსული ბანკების კლიენტები ვეღარ ისარგებლებენ თავიანთი Mastercard-ის და Visa-ის ბარათებით რუსეთის საზღვრებს გარეთ. Ვერც ნახთ ფულს მოხსნიან ბანკომატებიდან და ვერც რაიმე შეიძენენ ბარათით. Უფრო ფართო მასშტაბში კი რუსული ბანკები ან რუსული ბანკების გამოყენებით ბიზნესის წარმო მომადგენლები ფინანსურ ტრანზაქციებს ვერ განახორციელებენ სხვა ქვეყნების ბანკებთან. Swift-ი არის ფინანსური პლატფორმა, სადაც გაერთიანებულია მსოფლიოს 11000-ზე მეტი საფინანსო ინსტიტუტი და ისინი ერთმანეთთან ახორციელებენ კომუნიკაციას და ფულად გადარიცხვებს. იქნება ეს პირობითად თქვათ, ადამიანს სურს სხვა ქვეყანაში იყიდოს სახლი და უნდა თავისი ბანკიდან გადარიცხოს თანხა. ან პირობითად ერთმა ბიზნესმენმა იყიდა მეორესგან სხვა ქვეყანაში, ნუ რუსია, ერთ-ერთი რუსი უნდა იყოს, იყიდა დაუშვათ ავტომობილის რაღაცა პარტია, რომელიც სურს თავის ქვეყანაში გაყიდოს. პირობითად რუსული წარმოების რაღაცა მანქანები, ან ხორბალი იყიდა თუ გნებავთ, რომელიც დიდი მწარმოებელია რუსეთი, ხო? ფიზიკურად მეორე მხარე მას ფულს ვერ გადაუხდის. საფინანსო სისტემის გათიშვა ავტომატურად ნიშნავს უდიდესი დისკომფორტის შექმნას პირველ რიგში რუსი ბიზნესმენებისთვის. ეს ნიშნავს უდიდესი დისკომფორტის შექმნას სახელმწიფო სტრუქტურების ფუნქციონირებისთვის და რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი დადის საბოლოო ჯამში თითოეულ მოქალაქეს. სახელმწიფო სექტორი ვერ უზრუნველყოფს ვერანაირ საერთაშორისო ტიპის ოპერაციის განხორციელებას ამ შემთხვევაში. ვერ უზრუნველყოფენ ბიზნესები თანხების მიღებას. ვერ უზრუნველყოფენ მოქალაქეები ინდივიდუალურ რეჟიმში სხვადასხვა ტიპის სავალუტო ოპერაციების განხორციელებას. ანუ ფაქტიურად ის, რის გარშემოს დღეს ეკონომიკა ბრუნავს, ფაქტიურად ეს ამ სისტემის ჩამოშლის პირველი ღერძია. ბუნებრივია, როცა ვსაუბრობთ სანქციების შედეგებზე რუსეთის ეკონომიკისთვის, უნდა გავითვალისწინოთ, რომ გავლენა ევროკავშირის ქვეყნებზეც ექნება ამ შეზღუდვებს, თუმცა ცხადია არა იმ მასშტაბით, როგორც რუსეთის შემთხვევაში, თუმცა რუსეთს გარკვეული ბერკეტი აქვს გაზის სახით. რა პროგნოზია რუსეთის საპასუხო ნაბიჯებთან დაკავშირებით? მოვისმინოთ ეკონომისტების აზრი. კონტრასანქციის ერთ-ერთი გზა შეიძლება იყოს, მაგალითად, ბუნებრივ აირზე ტარიფის გასამაგება პირობითად რომ მოინდომოს და თქვას, რომ აი თქვენ მე სხვა ტარიფებს მიწესებთ, სანქციებს მიწესებთ, მე გიზრდით სამჯერ ბუნებრივი აირის საფასურს. ევროკავშირის ბაზარზე მთელი რიგი ქვეყნებია, სადაც თითქმის 100%-იანი დამოკიდებულება რუსული გაზისადმი, არის ქვეყნები, სადაც 70-50 და უფრო ნაკლები პროცენტით დამოკიდებულება რუსულ გაზზე. მისი ნაწილობრივი ჩანაცვლება შესაძლებელია და აქვს ევროკავშირს ამისი პოტენციალი, თუმცა სრული ჩანაცვლება ამ ეტაპზე საკმაოდ რთული იქნება. ამისი ტექნიკური ინფრასტრუქტურა ამ ეტაპზე, ამ წუთისთვის, როგორც თვითონ დასავლეთის მედია საშუალებები უწყებიან, არ არსებობს, თუმცა რა თქმა უნდა შესაძლებელია მსგავსი ინფრასტრუქტურის ოპერატიულად აშენებაც. ცხადია, შეუდარებელია რუსეთის დანაკარგი, რაც შეიძლება იყოს დამწესებელთან შედარებით, ანუ ვინც დაუწესა რუსეთს სანქციები. მაგრამ ცხადია, რომ ცვლილება, რომელიც შეუძლია მთელ რიგ პროდუქტებთან მიმართებაში რუსეთს მსოფლიო ბაზარზე იქნება. ანუ ამ შემთხვევაში ფასის საფასო პოლიტიკას გულისხმობ მთელ რიგ პროდუქციას. ანუ ჩვენ მსოფლიო ბაზრის ახალ არქიტექტურას მივიღებთ, ფაქტია, და ნაწილობრივ ჩვენ მივიღებთ მსოფლიო ეკონომიკის ახალ არქიტექტურას. მათ შორის Swift-ის შემთხვევაში არა ერთი ევროპელი ბიზნესმენი, არა ერთი ფიზიკური პირი, რომელიც სხვადასხვა ფორმით დაკავშირებული იყო რუსეთთან, ოღონდ სრულად ობიექტური მიზეზებით, მუშაობდა თუნდაც საერთაშორისო ორგანიზაციაში, საელჩოში, ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ეს პირველი ყისიერი დისკომფორტი დადგება Swift-ის გათიშვასთან ერთად. ანუ პირველ დისკომფორტს მიიღებს ევროპული კომპანიების ნაწილი, რომელიც რაღაც ფორმით არის დაკავშირებული და ნუ ცოტა არ არის ეს, ისევე როგორც ფიზიკური პირების ერთი დიდი ნაწილი. თუმცა ეს მინდა ხაზი გაუსვა, რომ არის პირველი ეფექტის დისკომფორტი. ანუ დაბალანსებადი დისკომფორტი მგონია და გადაწყობადი დისკომფორტი მგონია Swift-ის ნაწილში.